საცეცხლე პოზიციიდან უკრაინაში მებრძოლი ერთ-ერთი ქართული დანაყოფის კავკასიის ლეგიონის სამხედროებთან ერთად გამოდივარ. ახლა უსაფრთხო ადგილი უნდა მოუძებნოთ, გავჩერდეთ და გავისაუბროთ. ომის კვალი აქ ყველგანაა. დანგრეული და მიტოვებული სახლები, აფეთქებული გენერატორი, სამხედრო ტექნიკის გადაადგილება. Ეს დონეცკის ოლქის ერთ-ერთი მიმართულების ბოლო წერტილია, რომელსაც უკრაინელები აკონტროლებენ, აქ იმყოფებიან ქართველი სამხედროებიც. გაიცანით ზურა მოდებაძე, რომელიც მოგვიყვება, რა მდგომარეობა აქ და რა შეიცვალა ბოლო ორი წლის განმავლობაში. გითხარი, რა ხდება, როგორი სიტუაცია არის? მოგესალმებით პირველ რიგში. მივესალმები მთლიან საქართველოს. ყოველთვის მოკითხვა უკრაინის წერტილიდან მთლიან საქართველოს, რის გულისთვის დღეს აქ ვარ და ქართველები ვიბრძვით, რა საერთო საქმეს ვაკეთებთ. რაც იყო ომის დაწყებიდან დღემდე და რაც არის ის, რომ უკრაინელმა სამხედროებმა და უკრაინელმა ხალხმა ისწავლა ომის მართვა, როგორ უნდა იომონ, როგორ უნდა ეომონ ტირანს. პერიოდული აფეთქებების ხმები რუტინას არ გურუღებს. როგორც სამხედროები განმარტავენ, მათი ნაწილი უკრაინელების, ნაწილი კი რუსების ნასრული არტილერიის ხმა. აქ პოზიციური ბრძოლები მიდის. ზურასთან ერთად კავკასიის ლეგიონის კიდევ ორი მებრძოლია. მათ მხოლოდ საძახისით გავიცნობთ: ბალუ და რაჭა. სახის გამოჩენას ევიდებიან, მათგან ერთს აფხაზეთის და 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომები აქვს გამოცდილი და ახლა იქ დაწყებული საქმის დასრულებას აპირებს. აფხაზეთის ომი ახალგაზრდა ბავშვი ბიჭი ვიყავით 6 წლის, რომელიც დათესავთა ჩავედი და ჩემი მოტივა სისხლი მიყიო და ჩავედი იქ, ბევრი არაფერი გამიკეთებია, მაგრამ 16 წლის ბავშვა რა ახალგაზრდა მაწვინმა ბიჭვა, რაც შეძელი ელემენტარული გამოცდილება მივიღე, იქ ავიდგი ფეხი იარაღთან საბრძოლო ბრძოლის ველზე და დაიხვეწა ჩემი სამხედრო და საბრძოლო გამოცდილება ცხოვრების მანძილზე. ბრძოლა საერთო მტერთა, არა აქ ამას მნიშვნელობა უკრაინის ტერიტორიაზე იქნება თუ საქართველოში. ეს მოტივაცია მინდა, რომ საქართველოში აღარ განმეორდეს ის 500 კილოიარი ბომბების ჩვენა და სისხლისღვრა და დამთავრდეს აქ. რუსეთის იმპერია არის არა მარტო უკრაინის მტერი, ასევე ჩვენი სამშობლო საქართველოს მტერი და ზოგადად ცივილიზაციის მტერი. და იმ შემთხვევაში, თუ აქ დამარცხდება და მედარწმუნებული ვარ, რომ დამარცხდება აქ რუსეთის იმპერია, ეს ბოლოტების იმპერია, განთავისუფლდება უკრაინა, შესაბამისად საქართველო და მთელი ცივილიზებული მსოფლიო. დონეცკის ოლქიდან კიდევ უფრო სამხრეთით, ხერსონში გადავინაცვლეთ. ხერსონი, თავისუფლების მოედანი. ჩამოვედით, რომ გავიგოთ, როგორია ცხოვრება დეოკუპაციის შემდეგ. ხერსონცე უკრაინა, ეს შეძახილი ალბათ ყველას გვახსოვს და ის ყველაფერი სწორედ აქ ხდებოდა. ხერსონი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმედგაცრუება არის ეგრეთ წოდებული რუსკი მირის მსურველებისთვის, რადგან რუსულენოვანი ქალაქი ერთდღამეში სრულად უკრაინულად ალაპარაკდა. თავისუფლებისთვის, თავისუფლების მოედანზე ოკუპაციაშიც კი ხერსონელი უკრაინელების საკუთარ იდენტობის დასაცავად საპროტესტო აქციებს არწყობდნენ. დღეს ამ მოედანზე ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლა შეწირული ადგილობრივების სურათებია გამოფენილი. ქალაქის მთავარ მოედანზე უკრაინის სახელმწიფო დროშა ფრიალებს. ალბათ ამ თავგანწირვის გამო ხერსონი ძალიან დაზარალდა. დეოკუპაციიდან წელიწადზე მეტი გავიდა, თუმცა ქალაქი ისევ ნანგრევებშია და ომის კვალი ცხილულად ეტყობა. საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებებზე მოწყობილია თავშესაფრები, მუშაობს მაღაზიები, ყველაფერზე თვალშისაცემი კი ცარიელი ქუჩებია. ადგილობრივები გარეთ გამოსვლას მაინც ევიდებიან. აი ამ სიმბოლოს ხერსონში რამდენიმე ადგილას შეხვდებით. თვალია, ეს არის ხერსონის იატაკქვეშეთის სიმბოლო. ოკუპაციის პერიოდში ისინი ამას კედელზე ხატავდნენ იმის მისანიშნებლად, რომ უკრაინელები აქ არიან, რომ ხერსონი უკრაინაა. ისინი თვალყურს ადევნებენ ყველაფერს, რაც ხდება და რომ დაელოდებიან დეოკუპაციას. დეოკუპაციას ელოდნენ და მიიღეს კიდეც. ხერსონში ჩვენ სწორედ ამ იატაკქვეშეთის წარმომადგენლებს შევხვდებით, თუმცა მანამდე ოკუპანტების კიდევ ერთი თვისების შესახებ. რუსებს ხშირად მოუპარავთ, თუმცა
Суваровის ძეგლი ალბათ იმ ლოგიკით მოიპარეს, რომ რუსები თავისებს არ ტოვებენ. Хумроба икет იყოს და ხერსონში ოკუპაციის დროს ჩადენილი დანაშაულები ძალიან მძიმეა. Ამ ადგილას ჩამოვარდნილმა ჭურმა შუახნის თალი იმსხვერპლა. აფეთქების ადგილას ქალს კიდურები მოწყდა. Შემდეგ რამდენიმე მეტრი გაიარა. ეცადა თავშესაფრამდე მისულიყო, თუმცა ვერ მოახერხა. Ადგილზე გარდაიცვალა. Ასეთ ისტორიებს ხერსონის თითქმის ყველა ქუჩა ინახავს. Кадагебис дрос мориги сахаеро гангаши чайрто. Ахла чон тавшисафарши гадавалт. Камера онда гамурто, радган усаптовис эсевидан гамнари ар шейлеба гамучндес гза, ромелиц мидис тавшисафарши. Чон ахла чавдиварт эрт-эрт тавшисафарши, рогоц исит Украинаши, арамхолод украинелеби арян мухависеби. Ак чон онда шевхтет Америкис мокалакес, рогоц митхрес. Hey. Hello. How are you doing here? I'm good. How are you? Майкли ყოფილი სამხედროა. ის ხერსონში რამდენიმე თვის წინ ჩამოვიდა და მოხალისედ ჩვენ მასპინძელ ორგანიზაციაში, საძიებო პლატფორმა 911-ში მუშაობს. მისი мотиваცია მარტივია. ცხადია კითხვა ტრამპზეც დაუსვი. I began in Kharkiv. Харкивидан დაიწყე 2022 წლის სექტემბრიდან და შემდეგ ხერსონში გადმოვედი. თუ სწორად მახსოვს, გასული წლის მაისში ან აპრილში. Ак бევრ ამეს ვაკეთებ, მაგრამ კონკრეტულად ახლა ვეხმარები ადგილობრივ ორგანიზაციას, საკვების და სამედიცინო საჭიროებების დარიგებაში. Მე აქ ამერიკელი ხალხის სახელით ვარ, ჩემი მეგობრების. ტრამპი ამანტიურისტია. Არც კი მინდა დავუშვა, რომ მაინც გაიმარჯვებს. Ეს ამერიკელების კატასტროფა იქნება. Имас, რასაც ახლა ისაკეთებს უკრაინასთან მიმართებაში გამართლება არ აქვს. Майкли მოხალისეთა საქველმოქმედო ორგანიზაცია საძიებო პლატფორმა 911-ის ცენტრალური ჰაბის თავშესაფარში გავიცანი. ჰაბის ტერიტორიაზე ხდება ნებისმიერი ნივთის შეგროვება. პირველადი საჭიროების ნივთები, საკვები, მედიკამენტები, ტანსაცმელი, საველი აღჭურვილობა, სათამაშოები, მოკლედ ყველაფერი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. აქვე ხდება ხანში შესული ბენეფიციარების სამედიცინო მომსახურება. ყველაზე მეტად ოკუპაციის და ომის გადატანა სწორედ მათ უჭირთ. Нервилобис гамо гахширებულია ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემებით მიმართიანობა. Часто у нас пожилой контингент. Ჩვენი კონტინგენტი ხანში შესულები არიან. ძალიან ბევრი მოხუცია დარჩენილი ქალაქში. გვიხდება სამედიცინო დახმარების გაწევაც. ხშირად ვიზუალურადაც კი ეტყობათ, რომ ცუდად არიან. ახლა უმრავლესობას პრეინფარქტის და პრეინსულტის მდგომარეობა აქვთ. ეს ჩემი ბებია, ჩემი მეგობარია. მუდმივ კონტროლს აჭიროებს. Знаете, когда, ну, скажем так, моди ასე ვთქვა, როცა ვინმე სხვა ქალაქიდან მეკითხება, როგორ ცხოვრობთ, ხერსონში პასუხობ, რომ აქ ცხოვრება ლატარეა. ზუსტად ვიცით, რომ დაგბომბავენ, მაგრამ სად და როდის ეს უკვე ლატარეა. ამიტომ ცხოვრება რთულია. მუდმივად რაღაც დაფრინავს, სულ ყურს უგდებ, უყურებ. ქალაქი თითქმის სრულად ამოხოცილია. ხალხი აღარაა, რთულია. Сложно. Я Кимченков Олег. Мე ოლეგ კლიმჩიკოვი ვარ, ადამიანი თავისუფალი უკრაინის, ქალაქ ხერსონიდან. ხერსონში ვცხოვრობ მთელი 57 წელია. ჩემი ისტორია ნებისმიერი ხერსონელის ანალოგიურია. დავიბადე, ვისწავლე სკოლაში, ინსტიტუტში, დავეუფლე პროფესიას. ვითარდებოდი, ყველაფერი კარგად იყო და დაიწყო ომი. დავიწყე ხალხის დახმარება, მოხალისეებში ჩავეწერე და ასე გრძელდებოდა, სანამ რაშისტებმა დაამყარეს კონტროლი ქალაქ ხერსონზე. Мере хутивлис меда ჩემი მეგობარი დაგვაკავეს ვასილივკაში ზაპოროჟიეს ოლქში და 71 დღე გავატარე როგორც ვეძახი პანსიონატში ღმერთის დახმარებით გადარჩი მერე ჩვენი ბიჭებიც მოვიდნენ და ხერსონი გაათავისუფლეს მანამდე კი ვასილივკის კომენდანტურაში მოვიდნენ ხელბურკილები დაგვადეს თავზე პარკები ჩამოგვაცვეს და გვითხრეს ბიჭებო თქვენს მოკვლას არ ვაპირებთ ნუ გეშინიათ ხერსონში წაგიყვანთ ინფორმაციის მისაღებად მინივენი საბარგულში ჩაქვსვეს და წაგვიყვანეს შეგვიყვანეს შენობაში. ამ დროს ორი მხიარული ახალგაზრდა მოვიდა ხელკეტებით. გვცემეს და გაიქცნენ. გვცემდნენ, გვაგინებდნენ, შეურაცხყოფას გვაყენებდნენ. გვეუბნებოდნენ, რომ არარაობები ვართ და გაიქცნენ. სადღაც ნახევარ საათში ვიღაცები შემოვიდნენ. დაგვიძახეს. ბიჭებო, გარეთ და გაგვიყვანეს. ამხანაგო ოფიცრებო, ასე მიუმართეთ. ოფიცრები არ ვართ, დაქირავებულები ვართ. გვითხრეს და გვცემეს. მერე დააყოლეს, რომ მიკოლაევში წაგვიყვანდნენ, რომ ჩვენებისთვის გვესროლა. უთხარით, რომ სამხედროები არ ვართ, სროლა არ ვიცით. გვითხრეს, რომ გვასწავლიდნენ და ეს დიალოგი ასე დამთავრდა. ისევ საბარგული და სადღაც წაგვიყვანეს. ზახლოთული
это, багажник, и мы обратно поехали. Ტყვეობის ისტორია დეოკუპაციამ დაასრულა. მსგავსი ამბები მთელი უკრაინის მასშტაბით უამრავია, თუმცა ახლა ყველაზე საზარელი დანაშაულის შესახებ. დედა, რომელიც სახეს ვერ აჩენს შვილის უსაფრთხოების გამო, შვილის, რომელიც რუსებმა მოპარეს. Шиши. Ყველაზე დიდი шиши ბავშვებზეა. Ინფორმაციულ ვაკუუმში ვიყავით. ხშირად მოდიოდნენ ბავშვს ხელს კიდებდნენ და მიყავდათ. Და ამის მერე იყებოდა ჯოჯოხეთი. გეუბნებოდნენ, რომ თუ შვილის ნახვა გინდა, წამოდი რუსეთში. Თუ არ სამბობდი, პასუხობდნენ, რომ მაშინ ბავშვი მათ არ ჰყავთ. Მე ვერ წავიდოდი, ეს ხაფანგი იყო. თქმა არ შემიძლია რატომ, მაგრამ ვერ წავიდოდი. Როცა უკრაინისკენ ხარ, გიყვარს უკრაინა და ეს რუსებმა იციან. როგორც ჩემს შემთხვევაში, ისინი გაშანტაჟებენ ბავშვებით. ოკუპირებ ტერიტორიიდან გადაჰყავთ, არანაირი საბუთები არ მიაქვთ. Ხელს მოკიდებენ ჩემი შვილიაო, ამბობენ და მიჰყავთ. დაიკავეს თუ არა ხერსონი, ჩემი 11 წლის ბიჭი წაიყვანეს. Მას შემდეგ არ მინახავს. Არც ფოტოებს მაჩვენებენ, როგორ იზრდება, მხოლოდ სატელეფონო საუბრები. კვირაში ერთხელ გვაძლევენ საუბრის უფლებას, ნეიტრალურ თემებზე, ამინდზე, ბუნებაზე. ის რაც იმედს მაძლევს, არის რომ უკრაინა ახსოვს. უკრაინული სიტყვები წამოსწდება ხოლმე. მეუბნება ხოლმე: დედა, აქ ხომ რუსეთია, აქ ისე არა, როგორც უკრაინაში. Мне приятно в этих разговорах, потому что он вспоминает за Украину. У него пролетают украинские слова. Он любит Украину и говорит: "Мама, здесь же Россия, здесь не так, как у нас на Украине". Საძიებო პლატფორმა 911 ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრი ჯერ არ აქვს, თუმცა ქალაქში არსებული სიტუაციიდან გამომდინარე არ გამორიცხავენ რომ გახსნან. Ქალაქში მსგავსი რამდენიმე წერტილია, სადაც ჰუმანიტარული დახმარება ჰაბიდან ნაწილდება. ოკუპაციის პირობებში კი მუშაობის სპეციფიკური მოდელი ჰქონდათ. Магазинах же ничего не было. Магазинებში მალე გათავდა. მივხვდით რომ რამე უნდა გვექნა და მაშინ დაიწყეთ მოხალისეობა. ბიჭებს სხვადასხვა გზით შემოგქონდათ საჭმელი, წამლები და სხვა საჭირო ნივთები. ჩვენ კი ამ კაფეში გქონდა გახსნილი დახმარების ცენტრი. მალევე გავაანალიზეთ რომ ღიად მოქმედება სახიფათო იყო და ლეგენდის შექმნა მოგვიწია. აღვრიცხეთ კონკრეტული ადამიანები, ვისაც დახმარება სჭირდებოდა და ვისაც ვენდობოდით და მხოლოდ მათ ვაძლევდით ჰუმანიტარულ დახმარებას. კაფეში კი ფასები დავაწერეთ ყველაფერს, ვითომ მაღაზია დავამუშავოთ. Რუსებს ისიც კი არ უნდოდათ, რომ ადგილობრივებს დახმარება მიეღოთ. Და ჩვენ მქონდა შემთხვევები, როცა რამდენიმე ჰუმანიტარული დახმარების ცენტრი დახურეს, მოხალისეები კი დააკავეს. ამიტომ მაღაზიად ვასაღებდით. თავიდან ბრაზობდნენ გრივნებში, რატომ გაქვთ ფასებიო. ვუთხარით, საკმარისი რუბლი არაა ხერსონში თქო. Მერე მოგვთხოვეს რუბლებზე გვევაჭრა. ჩვენს დავმორჩილდით, თან ხომ არ ვაჭრობდით. დეოკუპაციის შემდეგ კი უკვე ღიად ვმუშაობთ და ვეხმარებით ყველას, ვისაც სჭირდება. Багато консервації домашньої. Болос საოკუპაციო ხაზისკენ წავედით, უფრო სწორად მდინარე დნეპრისკენ, რომელიც ხერსონს ხობს. Რაც უფრო ვუახლოვდებოდით ჩეხების წერტილს, ქალაქს ომის უფრო დიდი კვალი ეტყობოდა. Ჯერ დაზიანებული გზები, შემდეგ ტანკსაწინააღმდეგო, ეგრეთ წოდებული ზღარბები, ბლოკპოსტები. ვიზუალურადაც კი იგრძნობოდა, რომ ოკუპირებულ მიწას უახლოვდებოდით. Болос гзафехит гавагзелет. Даткнул адгилас адгилобриве кали дакуфта. Тихо. Это с левого на левый. А нет, прилет туда. Это далеко. Ყოველ დღეა დაბომბვა артиллерийით, ამას წინ სირენები არ უძღვის, გასროლის ხმაც ისმის, ღამღამობით ფრენისაც. Гачумди. 2-3 секунды. Რა ქვია იმას, სირენა ამაზე არ ირთვება. ქაოტურად გვბომბავენ ყოველგვარი წინასწარი სამიზნის გარეშე, მშვიდობიან მოსახლეობას ურტყამენ. Და ისევ აფეთქების ხმები. ადგილობრივები უკვე შეეჩვიუნდნენ. ყოველგვარი სამხედრო განათლების გარეშე არჩევენ საარტილერიო ჭურვებს საჰაერო ბომბების ხმისგან. საბოლოოდ მდინარეზეც ჩავედით, სადაც დაგხვდა ის, რასაც ყველაზე ნაკლებად ველოდით. მეთევზე. Აფეთქებების ფონზე იჯდა მშვიდად და აუღელვებლად. Да, не боитесь рыбку ловить? Аргешиния. Мешиния რა იმათ გასაბრაზებლად ვზივარ. დამინახონ. Ანუ მხნეთ ხართ არა? სხვანაირად როგორ? ხედავთ, აქ ყოველ დღე ასეა. მამაცი ხალხი ცხოვრობს. Такие смелые люди. Ам დინარის მიღმა უკვე ხერსონის ოკუპირებული ტერიტორია არის,
მსგავსი ტიპის დაბომბვები აქ, როგორც კითხეს ყოველდღიურობა, თუმცა ხედავთ ამისა, როგორც ხედავთ, პერსონის ერთი კვიდრი შვიდაციის თევზაობს. საკმაოდ უცნაური სიტუაცია არის ახლა, როგორც თქვენ გაიგეთ, ინტენსიური დაბომბვაა, ჩვენ უნდა გადავიდეთ თავში საფარში, თუმცა ადგილობრივები თავში საფარში წასვლას არ ჩქარობენ.